აი კონსტანტინე გამსახურდი იზოს დუხში შევედი და რას ვიბაზებ არ ვიცი. სადღაც 16 წელს ვიყავი. და ნიუტონი და მის სიზმრა. ჰელმუტ ნიუტონი. შარავანდედი ქონდა ნეილონის. ხორცისფერი ნეილონის. და ფეხები ქონდა შარლოტა რამპლინგის. გადაღება ქონდა ჟურნალის საქართველოს ქალი. სიზმარია, ხო? და ხელში ეჭირა დიდი კამერა, ესეთი ვიჯის speed graphic დიდი კამერა იყო და ეს შენთვის მინდა აღონდო ჯერ არაო წარმატების ზენიტში რო იქნებიო და რო გავიგვიძე მამაჩემმა მაჩუკა ზენიტი მოკეთე ხო არ ფსიქოანალიზით დაინტერესებული რა 1-2 წელია და რაღაც მე მგონი ყველაფერს ბავშვობაში ვეძებ და ისე ვალაგებ რომ ალბათ ეს რო არ ყოფილიყო ეს ისე არ იქნებოდა ანუ ბავშვობაში ძალიან ადრეულ ბავშვობაში რაც თავი მახსოვს. ბევრია ჩემი მაძლევდა ენციკლოპედიას და მაყუჩებდა რა 1-2 საათი ჩუმად ვიჯექი და ვათვალიერებდი და როგორც ჩანს პირველი ნება თუ რა ქვია ეგ იყო. იმიჯებით რაღაცა შემეცნებას ამბავს დინოზავრები, პლანეტები. მე მხატრობა ხატვამ გამიტაცა და ნუ მივყევი ნიკოლაძემდე. ნიკოლაძეში დავამთავრე ფერწერა, მაგრამ რეალურად ისეთი დრო დაემთხვა რომ ну Николаевичи пунჯების მაგერაც დანების ციარულის პერიოდი იყო 90-იანების პირველმა ნახევარმა თავისი ქნა 90-იანები იყო საშინელი პერიოდი იყო სტინგი ისმოდა ყველგან მე ფოტოგრაფიას ნენალე შემოვიდა მართლა ზენიტი მაჩუკა მამაჩემა რაღაც ვიღებდი გამომდიოდა არ გამომდიოდა მე ციფრული ფოტოგრაფია მოვიდა და დამემთხვა რაღაც ინსტინქტი ჩაანაცვლა მე მგონი ამ გადაღების პროცესმა. აი ისტერიულად ყველაფერს ვიღებდი რა. და ციფრულმა კამერამაც შესაძლებლობა რაღაცა მოგცა რომ ბევრი გადაიღო. და ალბათ მონადირების თუ რაღაცა მოხვეჭის ინსტინქტი ჩაანაცვლა რომ აი ყველაფერი გონია რომ მოინადირე, რაღაცა ლამაზი დაინახე, რაღაც შენიერი დაინახე, რაღაცა კარგი დაინახე, გადაიღე, რაღაცა ზიარება მოხდა შენია. მონადირის ინსტინქტია, მაგრამ თან ის არის, რომ რაღაცას ქმნი. ბევრს იღებ და შეიძლება რაღაც ღირებულიც გადაეღო. კამერასთან ურთიერთობა მის შეიძლება გაგიტაცოს. რო საერთოდ დაგავიწყდეს ფოტოგრაფია, იმიტომ რომ თვითონ ეს კამერები ძველი ანალოგური. ას ხელოვნების ნიმუში ვით არის. თუნდაც ეს კამერა Canon AE-1 თავის დროზე იყო ლეგენდარული პირველი SLR კამერა რომელიც გაიყიდა მილიონზე მეტი. და რამგანაპირობა რომ იმ დროისთვის ძალიან წინწასული ელექტრონიკა გამოიყენეს, რომელიც გასაგები იყო თითქმის ყველასთვის. ხელმისაწვდომი გახდა ამიტომ და მეორე მხრივ მეტალის დეტალების მაგივრად გამოიყენეს გაცილებით სუბუქი მასა. და კამერა გახდა მსუბუქი, რაც ახლა ასეთი გადაღების დროს ძალიან მნიშვნელოვანია. ტობა ვარჩხილზე ვარ ახლა და 2006-ზე სადღაც გასავლელი იყო 15-16 სადღაც კილომეტრი. ასეთი მოგზაურობის დროს ნებისმიერ გრამს რაღაცა თავისი მნიშვნელობა აქვს. სამაგერიოდ მოხდით ასეთ მშვენიერ ადგილზე. სიმართლე უნდა ითქვას, ამ ფორმით ეს მშვენიერება ჩემ ფოტოგრაფიაში არ მოხვდება. იმიტომ რომ მე უფრო მაინტერესებს ტექსტურები. ასეთი ქვა, ასეთი ტბა სხვაგან ვერ ნახავ და ამისთვის ღირს ბოდიალი და ხეტიალი. მშვენიერია ეს ყველაფერი, მაგრამ რეალურად ეხლა სულ რაღაცეები გეხვევიან თავზე და აი ამ მშვენიერი ყოველი მშვენიერი ფოთოლის ქვემოთ რაღაცაზე ნადირობს. ღრღნის, ჭამს. როგორც ეს მშვენიერება ძალიან პირობითია, ეს ძალიან ლამაზი ჩანს, მაგრამ საკმაოდ მკაცრია რეალობა. აი, თავიდან ფოტოგრაფია ისეთი მოვლენაა, რომ რას იღებ, ჯერ მაგას მნიშვნელობა არ აქვს ალბათ.
ანუ რაღაცა მექანიზმია, რომელიც რაღაცას იმახსოვრებს და მე რამას ამჟღავნებ და ანუ იმ დროს დავიწყე ფოტოგრაფია, როცა ფირი უნდა გაგემჟღავნებინა და მოლოდინი ჩდება, ელოდები რა გამოა, გამოა, არ გამოა, შეიძლება სულ სხვანაირი გამოვიდეს. ეგ აქვს ფირის ფოტოგრაფიას, თქვა დღეს ციფრული ფოტოგრაფიისგან განსხვავებით, რაღაც სურპრიზის ელემენტი აქვს მეტი რა. რაღაცას ელოდები, იცი რაც გადაიღმერ, პლუს ფირს თავისი ხასიათი აქვს, რაღაცას დაამატებს, ის შუქი როგორი მოქმედებს და რაღაცა შეიძლება ისეთი მიიღო, რომ ბევრად უკეთესი, ან ხშირ შემთხვევაში ბევრად უარესი რა მოლოდინი ძიგავს, მაგრამ აი სურპრიზის ელემენტი აქვს, სიფს იღებ და მაშინ მომენტალურად ხედავ რა არის და ნუ მორჩა ინფორმაცია მიიღე, შეინახე, გადაეცი, იცი თავისი ადგილი აქვს. ფირმა შეიძლება იმიტომ გადაერჩინა თავი, რომ ეს რაღაცა უფრო ახლოს არის ხელოვნებასთან. ანუ ხელოვნებაში აუცილებელია ამ რეალობის შენებური ინტერპრეტაცია მოახდინო. და ამაში ფირი, ქიმიური პროცესები გეხმარება. საიდანაც საზრდოს ვიღებ, უფრო აი სიზმარია. ანუ თემატურად ეხლა მაინტერესებს სიზმარი. სიუჟეტი კი არა იმდენად, ანუ ცოტა ისეთი გრძელი ამბავი არის. რამდენიმე წლის წინ ჰქონდა ცდელობა დავინტერესდი ამ სიზმარში ცნობიერად შესვლის, ანუ ავტოტრენინგით სიზმრის გაცნობიერება. რაც მისტიკურად ჟღერს, მაგრამ მისტიკასთან არაფერი კავშირი არ აქვს. ნუ ავტოტრენინგით ცდილობ, რომ სიფხიზლე შეინარჩუნო სიზმრის მდგომარეობაში. ორი თვე გამყვა ენთუზიაზმი და ბევრი ვერაფერი, მაგრამ რამდენიმე ისეთი შტამბეშტავი სიზმარი მქონდა. როგორ იცი, რომ ანუ ვივით ფერები, რაღაც ხასხასა ფერები, სიუჟეტზე არაფერს არ ამბობ, აი თვითონ ვიზუალურად ხო რაღაც ბევრი შრეები და ძალიან ინტენსიური ფერები. ნუ ეს დავიწყებას მიეცა და მე ეხა ბოლო პერიოდში აი ამ ციფრული ფოტოგრაფიის წყალობით რაღაც მანიპულაციების შედეგად მივხვდი, რომ ყველაზე ახლოს მივედი ტექსტურებით და ფერებით, აი იმ რაც მაშინ ნახე და მაშინ გამიშთა სულ რაღაცნაირად ეს გამეზიარებინა, მაგრამ ნუ არაფერს არ გავდა. და უცბად გამახსენდა, რომ ეს ტექსტურები ძალიან გავს იმ სიზმარში ნანახს. და ეხლა ვცდილობ, რომ აი რაღაცა ეს ტექსტურები წამოვივო სიზმრიდან, თორე სიზმარი ეხლა სიურეალისტებმა ისე გამოშიგნეს, რომ მე მგონი აღარაფერი აღარ დარჩა იქიდან წამოსული. ფოტოგრაფიაში სიურეალიზმი ძალიან აი ძალიან ისე პრიმიტიულ დონ ძირითადად ძალიან ის პრიმიტიულად გადათამაშდა რა, როგორც ხატრობაში ისე არ მოხდა. ერთადერთი ავტორი, ვინც ჰანს ბელმერი არის, ვისაც მე ვაფასებ როგორც ფოტოგრაფი სიურეალისტი. ის ხატვარიც იყო და მოკან დაკეცდა. ხო, ნუ აი ეს ზოგადად არ ვარ მე ტრეველ ფოტოგრაფი, მაგრამ როცა კამერა ხელში გაქვს და როცა აი ამას ხედავ, როგორ გინდა არ გადაიღო. ანუ მაქვს სერია პასტორალი, რომელიც აი ეს არ ვიცოდი რას ვიღებდი და საბოლოო ჯამში როცა გადავათვალიერე ჩემი ფოტოები, მივხვდი რომ შვენიერი სერია გამოვიდო და მოდი გადავიღებ ჯერ, იმიტომ რომ ეს ღრუბელი ესე დიდხანს არ გაჩერდება. აი ყველაფერი ძალიან სწრაფად იცვლება და ეს არის ძალიან საინტერესო. ესეთ. კარგი. ხო, ანუ ისეთი ადგილია, რომ თვის გარდა, რასაც ყველა დაინახავს, ირგვლივ სულ რაღაც ნისლი, სულ რაღაცა წვლილებებს გთავაზობს. ნისლი აქედან ამოიპარება, მერე ნისლი იქიდან შემოიპარება, მერე სეტყვა წამოგიშენს, მერე კოგო გიქმნას, მერე ბუზი დაგესევა და მოკლედ ქალაქზე ნაკლები ის არ არის, რა ქვია, დინამიკა, რომ გამოხვიდე ბუნებაში და წამოწოდე სადღაც მედიტაციაში ჩაეძირო, ეგრეც არ არის. ფოტოგრაფია რო აქტუალურია, ნუ მე მგონი ზედმეტად აქტუალურია, იმიტომ რომ ფოტოგრაფია სელფის გადაღებაც, ხო? ტექნიკურად ფოტოგრაფია, ფოტოს იღებ. ეს რაღაცა ნარცისიზმით ნაკვებია და ძალიან მარტივია და უკვე ვეღარ წვდები რომ ეს ფოტოგრაფიაა, მაგრამ ვერსად გაექცევი. ნუ დღეში ალბათ რამდენ 2 მილიონი სელფი მაინც ალბათ გადაღებულია, ხო? ნუ მეტი ალბათ, ეხა ეს სტატისტიკა საიდან მოვიტანე არ ვიცი, მაგრამ ყველა რაღაცას იღებს და ყველა რაღაცას დებს. ანუ კითხვა თუ მაგაში მდგომარეობს, რომ პოპულარულია თუ არა დღეს ფოტოგრაფია, ზედმეტად პოპულარულია, ნუ აი აღარ შეიძლება. რთული თემაა.
პოლიტიკაში ჩართული რამდენად უნდა იყოს არტისტი? Ну, ეს არტისტის არჩევანია. მე მაგალითად პრიორიტეტების ხუთეულში არ იმ, მაგრამ აი თუ მექნება, რომ გავაკეთებდი სიამოვნებით პოლიტიკურ სატირას ქუჩის ხატრობაში. იმიტომ ყველაზე ისეთ ხმამაღალი სიტყვაა, რადგან რაღაც სათქმელი თუ გქონდა, ალბათ უნდა გამოხვიდე და კედელზე დახატო, რა, ნუ ძალიან კარგი ფორმა არის. და ნუ აი რას გავაკეთებდი, თუ დაინახეთ, რომ თბილისში რომელიღაცა დიდ კორპუსზე დიდი ტრატი დახატა ვიღაცამ, აი ნუ ესე იგი მოვიცალე და გავაკეთე, იმიტომ რომ ისეთ არქიტექტურას აკეთებენ, რომ დღესაც რა არ ჩერდება. აი მართლა ტრაკობა არის, რომ ქალაქს ესე გადაუვარო, რა, რაღაცა მახინჯი კორპუსი ჩადგა, კიდე ჩადგა და კიდე ჩადგა. და არ მთავრდება რა. და ხო, რა ვიცი, უფრო ეს სიგნისეულად პოლიტიკა, ჩემი სიმპათიები თუ პოლიტიკურ სისტემაზე საუბრობთ, სოციალიზმი. ანუ ხო, სოციალიზმი, კაპიტალიზმი მიუღებელია ჩემს. თეორი ვარ იმ ხრივ, რომ ნუ გადაცემა მქონდა ტელევიზიაში და ფიქრობ, რომ რაღაცით დავეხმარე ამ სფეროს. თვითონ თუ მეკითხები ჩემ ნამუშევრებს, რას უშვები, ვებგვერდი მე აქვს. ერთადერთი ცილი არის ახალგაზრდა არტისტისთვის რატო არის წასვლა კარგი. ანუ გარდა იმისა, რომ ნიჭიერი ტიპია ვიღაც, ხო? და შეუძლია რაღაც პოტენციალი აქვს, რაღაცა გააკეთოს. ანუ მნიშვნელოვანია რა საინფორმაციო ველში ხვდება რა. ანუ თუ ნიჭიერია, მაგრამ მაინც ირგული ბევრი გამოკლებული ყავს, ანუ ვერ გაიზრდება რა. რაღაცა იმ ველში დარჩება. ანუ ჭირდება, რომ გამოცვალოს გარემო, რაღაც სხვა ნახოს, გამდირდეს, იმოგზაუროს. ალბათ უფრო მოგზაურობისკენ ვარ, ვიდრე ავდგე და წავიდე და ხა ამერიკაში დამკვიდრდე და ანუ ეგ საშუალება მქონდა, რომ მემოგზაურო. ერთგან, მეორეგან, მესამეგან და მივხვდი, რომ არსად დიდხანს გაჩერება, მაინც და მაინც არ მომეწონება. ვიქნები აქ და ვიმოგზაურო.